ამორჩეველთა სიების დაზუსტების კომისიამ 1 აგვისტოს მონაცემები დაამტკიცა. პროგრამა კარდაკარის შედეგებსა და ამორჩეველთა ერთიანი სიების ბოლო სტატისტიკას კომისიის თავმჯდომარე მამუკა კაციტაძე ხვალგამოაქვეყნებს. მანამდე კი უკვე ცნობილი ხდება, რომ კარდაკარის პროცესის დროს ბაზაში არსებული 3.500.000 ამორჩევლიდან 1.100.000 მონაცემში შესწორება შევიდა. საარჩევნო სიების დაზუსტება აგვისტოშიც გაგრძელდება. 1 სექტემბრამდე კომისიის წევრები მოქალაქეების ინფორმაციასა და საჩივრებს დაელოდებიან. სექტემბრის მეორე ნახევარში კი უკვე ამომრჩეველთა სიების დაზუსტების საბოლოო მონაცემები დაიდება. კომისიის მიერ შესწორება იქნა შეტანილი დაახლოებით 1.100.000 ერთეული შესწორების მოცულობით მთლიანობაში. აქედა რა თქმა უნდა იყო გარდაცვლილებთან დაკავშირებით, იყო უცხოეთში გასულებთან დაკავშირებით, იყო ეგრეთ წოდებულ მიწერებთან დაკავშირებით, იყო შიდა მიგრაციასთან დაკავშირებით, იყო პირად მონაცემებში უზუსტების აღმოფხვრასთან დაკავშირებით. ჯამში ყველაფერმა ამან 1.100.000-ზე მეტი შესწორება მოიცვა თავის თავში.